All of a sudden. Grosse gata dentro. Grosse Nela. Egrave marci. Ajde, ajak je. Samo idi ja bitu. Tebiere. Ეს როგორ არის? ძელი მანქანები, მოკლე მანქანები? Არა, ის სტანდარტებია და ესე რომ. მოკლე დღეს ძალიან საინტერესო და ეს კიდე ექსტრემალური დღე გვაქვს, ეს ერთი დამოწეული. ეს ამიტომ გაიცალეს. ძალიან გადაწყვეტილი რამდენი. ამ დღეს მარცხი. ავიდა მიდი საღო. დეფენდერი. როგორია ხარა? დეფენდერი არის, ხა ვერავინ ავიდა. პირველი მისვლის ვერავიდა ბევრი. საღო! რა, გრანჩეროკი ვერავიდა პირველი. რა, გრანჩეროკი შეჩ მატორია, ხო, ამას აქ გვაიპედი. აი, ყლე